Calbatoni, romesat, uamravi cali tu mama cati, falda huciuli andob sa cutar gare gnovas. Man, bevrit snobili adamiani sila mazi saidu moiti. Funca es saidu mutu ceva. Tavisi sakmis nambili profesionali, plasticuri chirurgi, unici eresi de usa porlesi, ce mi me govari, țiți no șurgaia. Țiți no, ce mi-e pomoșe, care o curăță? Cicino, me bicino și nu urem ce-mi gada cebem s Moscovi de anda, i cicino ne tamași stesepi. Magra mi mai însu nășe ca să nu tamași stese. Moclet, ecran se gamușteba, huti tema, romelic, cven, șeni, scovre, bide, navirciet. Titul tema și aris, samaslara ce pase bulic itua. Romelic, cese ce pasuc gat sema arumna gavici de sadganat, is șeni, scovre, bide, aris. Dar aris rtuli. Boloșii care gelodeba parulic onmerti s-a dat zaris huti atas larianic itua. S-a dat zaris șenit score bis hvelaze de parulic saidumlo. Tușen am saidumlo ce s-a hep moindome priati sau bro, mire huti atas lars. Tu arada, dați o onmert, de ce dau șor de bita, vi mi-o gobrot, rogor să mi-o gobrot. Mosula! Mosula! Cargi, mașii modim nahot teme biegranze. Meure nahevari. Imerului eschizebi. Uțnauri țină dadeba. Silamazis formula. Gzat țarmate bisken. Mașa se modi avârciot pe roli tema. Da, cine te dacă sfet. Gzat țarmate bisken. Beurma e cistrom, scabatoni, cistinot, trebuie să ucă sac maot, cnobili, plasticuri, chirurgie, aramart, o sac arteologie, dar ruse, ci aramet, sac la care tați. Da, modi gavi cu trag za gai araman, sanam, asetiți armate, buligahte, da. Ce mă urăbesc și eva să ne prom? Cistinot, didi babua, cnobili, cartveli, chirurgie, profesori, Constantine, Eristavi, gahtat. Mi-a sert tare, cnobili, mi-a vrut bebia meu nebodar, ofșen, bebia ce mi-a bebia. Vinți me cam zarda. Imereci, sole eristave, cum e unevoie, oltuis metoda. Șen ragața, ati procenti gaps, coțiasi. Magra ramdina dat smevici, șeni pirveli pacienti, iho arțmeti, arțnaglebi, coci. Magu evi. Merve clasivi, avem maxis. Da, na, tavina herov, coci sau țari hmamo guesma, da, ce mi-ți bebe unevoie, coci gadahta ragața, maftuls. Da, gaiciera, ai să spun, da, gaiciera, muslis fartuki, nu? Ești naslaiv, te-ai da gamuci, da, dar bis, ești naslaiv, e deba, mica silasta, viri s-ar fi sertam, vă știu, ce mi-am spus, da, da, miciro, da, șef, că e rot, ești metki. Bebi am momca maxos, atino meri zapi, romlita s-a mașira, a sab nepske raudne, da, mira maxos, targat, da, da, aici, ești gavrețhed, rid gavrețhed, ești trimiscalit. Subtați, mi-a scandat grovelit sclid, ca vreți să ieși la prieten, șef, care cererti și remere meore și remere mesameșre. Ca disertițele, da, bebia mea uneori, e super, are zborida, ca izalda, da, operația gadaita, na, ki, sarmate. Sau țara istoria. Mă sunt chirurg smedzahne, da, tam, frate. Când s-a cutrebit, ai am vișem, tu ai smere, a gata să-mi conda, clicica, e seti chirurg. Dar atum gadat, uite, era rusă, ci s-a sulit, ca visa asta, olevat. Rahat protest im conda. Da. Isro, când s-a cutrebit ce protesti, o să medicină istuci, halhi s-a gnepsat scopta. A, ca să gebie. Și în ceahoi de rusă, ci de s-a dat în ușa oba. Academia și. Academia și. Este cum medicinii se mențin erbata academia, de trebuie să-ți cum ușa ob. Nu, și în ceri că de vot, hmuțian slep și dai trei, i se-ți operație biscag.
მშობლი ოპერაცია მორგში რა ტიპის იყო? ეგ იყო შემთხვევა, როდესაც ჩემი ერთ-ერთ ნაცნობი მოხვდა ავტოკატასტროფაში და დამახინჯდა საერთოდ. Da, da, mire că șen morgși vin mesicno poc, iar gura rametki, moi oane sunt morgși, da, mi-au rădilas, mi-au vedit, da, mi-au spus, m-am tovar, iseti, da, m-a finge buli, iar rogor mete, da, ce mi-ar gami, kiște, tu șegile, ragața, uke. Natli, mama, gama, sen, da, film. Da, mi-a gama, kete, schrasat, da, vidi, că odhsat am de reconstrucție, kete, titva, titkostvalis, imitație, თავის კალანახევარი არ იყო. Ნუ ყველაფერი გავაკეთე. Ამას ყურადღებით უყურებდა, ძალიან ჭკვიანი იყო განყოფილების გამგე. Და აი ამ შემთხვევის შემდეგ საერთოდ რუსეთში დაიწყეს მორგებში რესტავრაციონალური სლუჟბა. Აზრადაც არ მოსდიო. აღდგენით სამუშოები, ეგ მაგაშიც ნოვატორი ხა? კი. Ნუ დღეს ქალბატონი ციცინო შურღაია არის ძალიან პატივცემული, ძალიან ცნობილი ქირურგი მოსკოვში, ელიტარულ წრეებში შენ ყველა გიცნობს და ყავს როგორც ცნობილი, ასევე არაცნობილი პაციენტებიც, რა თქმა უნდა, და ხშირად, ძალიან ხშირად ხარ სტუმარი რუსული პოპულარული ток-შოუების, აი ჩვენაერის და ჩვენზე უფრო მაგრების და სუ ტელევიზორში ხარ და როდის არ სწრებ ოპერაციების გაკეთებას, ოღონდ არ ვიცი. Და მოდი ვნახოთ პატარა ვიდეო კოლაჟი აი ამ გადაცემებისა. Я за 50 лет не могу своим детям нормально улыбнуться. Они не видели у матери нормальной улыбки. Я хочу большую благодарность выразить своему лечащему врачу Татьяне Михайловне. Спасибо, что вы появились в моей жизни. Я вам очень благодарна. Спасибо. Как зовут доктора, который вас преобразил, Неля? Шургая Цицина Михайловна, это хирург от Бога. Ну давайте поаплодируем ей и пригласим ее в эту студию. Цицина Михайловна. Nu uha da vati mi sarum. Ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი არის, შენი მადლიერი და არიან შენი პაციენტები და გადაუჭიმე მათ სახე და დაეხმარე სხვადასხვა ტიპის დახმარება გაუწია ყველა მათგანი თითქმის მალავს რომ შენი პაციენტია. Nu ერთი ორის გამოკლებით, მათ შორის საქართველოში ძალიან მაგრად მალავენ და არ ვიცი რატო. Მაგრამ არის ერთი რუსი მსახიობი, რომელიც არ მალავს იმას, რომ შენ მას გაუჭიმე სახე. Ეს გახლავთ მსახიობი ვლადიმერ დალინსკი. Მოდი ვნახოთ. Какая шустрая гримерша. А я не гримерша. Я хирург пластический. Цицино Шургая. А я слышал это. И я говорю, вот судьба. Цициношечка. И вот Цициношечка, я сказал, Цициношечка, у меня самый большой разрыв две недели между спектаклями. Ну, через две недели будете как пупсик играть спектакль. Молодой человек. Через две недели я играл спектакль. Как прошла операция? Ну а вы довольны? Ну мы довольны. Браво. Рамена мы махсовс, это იყო ძალიან რთული ოპერაცია, იმიტომ რომ შენ ქონდა ძალიან ცოტა დრო, რომ ეს ადამიანი გაგეახლა გასდავებინა. Და მიმართე რაღაცა განსაკუთრებულ მეთოდს. Ესე შენი ნოუ-ჰაუა. Კი, ეს ნამდვილად ჩემი ნოუ-ჰაუა იყო. Რა გააკეთე? Მითხრა რომ არც ერთი შრამი სადმე რუბეცი, ну ნაციბური არ მქონდეს. Ranaerat. Sad me khadav cheki vipikre vipikre rogor gavaketo ise rom amas saertot natsiburi tavzi ar khonda. Nu ranaerat, mteli es tavis kala semotase avzie, es akedan khvemo da ukan samukutkhebi ese. Ამოვჯერე რა ზედმეტი ყო. Მე ვიცი რომ შენ ხშირად ჩამოდიხარ საქართველოში და ხანდახან უსასყიდლოდაც უპატარებ ოპერაციებს ადამიანებს, ვისაც აქვთ პარალიზებული სახე და აღადგენ მათ სახის სტრუქტურას, ნერვებს და ეხმარები და დიდი მადლობაც ამისთვის. კარგი, ციცინო, მოდი ვნახოთ ამ თემის პირველი სამასლარიანი კითხვა. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ გადამცემაზე პუსტგავარად, რომელშიც შენ და ვლადიმერ დალინსკი მონაწილეობდით. Შეგიძლია დაასახელო ამ გადაცემის ეთერში გასვლის თარიღი. Ანუ საუბარია წელი, რიცხვი და თვე. Вера, მე ვიცი რომ ეს იყო 4 წელიწადნა, 4 წლის წინ, 5 წლის წინ ესე. ზამთარი რა იყო, ვიციია, მაგრამ რიცხვი ნამდვილად არ მახსოვს მაპატია. Კარგი. მოდი ვნახოთ სწორი პასუხი. Გადაცემა, რომელშიც პლასტიკური ქირურგი ციცინო შურღაია და ცნობილი ტელეწამყვანი და მსახიობი ვლადიმერ დალინსკი მონაწილეობდნენ, ეთერში 2014 წლის 22 დეკემბერს გავიდა. Mașase, სამწუხაროდ, სწორი პასუხია 2014 წლის 22 დეკემბერი და შენ ვერ მოიგე პირველი სამასი ლარი. Სამწუხაროა, მაგრამ არა უშავს.
Când avut antrenament aici, ați fost? Da, cine gîlăx, cel de modul în care tot romeli tema am avut de bășempeti. Imerulesc izabi. Și dai bade imeretis, chiar tot că vânis raionis ertert umșuenire sopelși, mă gîl evi am sopelși să. Da, doar este gansa cu trebuie. Da, vibrați, vanis raion și sopelși ara, ca vanis, s-a dat salat cu poiul, e ma ce ne mai hoim, s-a dat galaction, da, vibrați, sah muzeul mi-a suahlos. Da, is s-a dat sopelia, is sopelia, o adresu bebi, su e cu tunde ce mi bebia, olia e ristaus. No? Nu te rog, sunt tava de bil, men bebia scau da orimo sam sahure, da e tra mitra, s-a lengav șortit, sah, sta, s-hali, oi se tip gemriel de. Nu, nu, mi-ti da mokri pe ota, ce ni ruar are metki? Eso, su ce mi dar gulia, ode teli sopeli ce mi igo, meu nema, ond komuniste ma ca martvesa. Vela peri maso, se tkod bebi astea, ce am uiden debi ișhnelevi, spumrat. Es ar sar da ma uiți teba patarevi, zalem patarevi, da te ucurem disi rocuri, zicem, iteli poma dar o condet, es maxos. Șeși, megreli upro ce arbo stu imereni. Nahevari, nahevari. Nahevari, megruli tu iți. Iți, rogora, iți. Iți, megruli, ma gesmis mara ar la barakop. Tu s-a tirat vila paragem kide, ce am aici tot. Modiv ne-a hotărât, patara si užeti, romel, ce ne-a hlahaș, ce au țărat, ce s-a megobor minusta. Ce ne-a megobor baietulis, zalian, dizi, raudenovist, leps, da gavita de ce am tan clinica și. Da, hobi, tărti, odita, hutit, lestin. Până când mi-a bivat orbit, da, bat, male gau, cât gert, bani. Oela ze s-a hotărât, tu se parat gaci, ne-a ținut, albat misi, ert cu lepis, didinigia. Sam zoho, mi-am conta ce am luat, scoră, vis manza ze epizod, sota, are să simul ce am zgeant, lubă sunt acap și revoli, da? Și ad maxente, vadă, mi-am conjar să-i normal rade, mi-am arta vis, copșoța, și înghicire, sta, gârdit kitka, și ani ert cu lia damiani. Am unde ca ținut, tavis, statusi, tavis, am alafri, tavis, am dacă avea boli droid, o vă trătit cum este nahulob da droz, o pe lucru ce am trăit sau lis babula. Modul de ce am tăiat să așem nahulob da da, o narad emoțiurat, da, nu o vă narad, nu gerdam. Gargi, nahot imerul e schizebis, meore, samaslaria nikitua, așem arțul nu ținut. Rogul s-a la pare că ce ni bașoba imereta n-are dacă și rebuli. Amidom ați schitua șem șobliur van seheba. Rodis aghinishneba sakhalkho dghesasauli vaneloba. O or iblis. Ara tu or iblis. Ivl tu ibn. Iblisi. Modiv nakhos tsori pasukhi. Khalaki Vani Imeretis mkhareshi mdinare Suloris napiras mdebareobs. Vaneloba sakhalkho dghesasaulia sadats khvada khvas peroshi moghvatse adamianebs sapatio vaneli status anicheben. Vaneloba qovel tsels or ivnis aghinishneba. Nu, absolut urasori, pasuki edhe që noi ke sama silari, pirveli sama silari, vasha. Modi dava që irot gila kës khelit, cinc avit, jo dhe nakot rajk nima shem në gitema. O, me ore nakhevar. Im dhe një rame i tkua, im dhe një rame da i cera, im dhe gada cime pëshi vihilet, mindaj, imas atë qeve, kho. Ce nu rovici, timas. Magram, vici, ru am temaze la pare că și n-agar ksurs. Ce nu zdavi gale, guli guereva, agar și guli am temaze, magram. Mi ar da mai mult. Și mine, mă ucat un cartul sa zogodoi, vă sumeli zdai gala, mi se pare. Magram, mi ar da mai mult. Da, usuat certili, agar. Da, usuat certili, magram, ce ținu, ar și miliar gavi, să nu e tipa ta episodi. Zamtaria, miucriuar, tasa martloze, medașen, șen, agvianeb, argue, mogdue, spatruli, guișueben, șef divar, tasa martlo, darba și dar asuhedav, nu roda, mine, hei, gerho, gagiș, dar asuhedav, patoni, meuri, nahevari, opili, sakmit, helșim, da, mosa martlez, rogul mi martau des, o să. Iți ram gama oța, amada mianis, hața, ceakirkit, ebam, tet alebis, mi mart. Mă gândesc că sunt avocat atunci când am dat de bulic. Am dat de bulic, de bulic, tuteul este cu atât maxos, mosa martlișe, bate nu mosa martli, arestorat brzane, tai ceahe de tușe, le bazene, ceahe de sacmez, gurdi, hutip, care sami, abzați ori, ai xit, am zimes, mere. Ai se detalii, ce de mega ogne bulic, avi, am cu ela prita, avi ce agar mi-am temat la par. Cu ela profesia asta, visi. Specificul roba hasiate, da, tu har profesional, tu ca Alfonsi, Andra, ca să tavi, da, sunt sunt aici, să derat cum am. Anu, agar sau brut, am adam mianse. Ara, agar sau brut, imitor, a, rați vi sau brut, am zis, zi, zi, reclama ca o, că te mese picrop, da,
მისთვის ეს არის ძალიან დიდი პატიოტი რა. პატივი. კარტი ძალიან პატივი. დაუსვით სხვილი წერტილი? არა. Схвили цертили და მაჯერებელია, მაგრამ არა ინტელიგენტურია. Убрало цертили და всё. მაგრამ მაინ ციცინო რა ადგილი უჭირავს შენ ცხოვრებაში სიყვარულს? ვიცი რომ შენი მთელი ცხოვრება სულ პროფესიულ ასპარეზზე ხარ და სულ ფიქრობ შენს საქმიანობაზე, მაგრამ სიყვარულს თუ რჩება რაიმე ადგილი, ან თუ რჩებოდა. Zogadat siquarul, tu ar gaqs adamias ar giqvars arts profesia da arts araferi. Siquarul es aris is rats adamias ყოველთვის სულ შეყვარებული უნდა იყოს შენ თქვა შენს პროფესიაზე ხო თუ არა ხარ всё რა სახში გეწვია პირველი სიყვარული პატარა ვეყავე კი ვინ ვინ ნუ ვინც მიყვარდა ჩემი მეუღლე იყო მერე იმას გაყევი ცოლად აჰა ორჯერ იყავით ისინი დაქორწინებული მაგრამ საბოლოო ჯამში არც ერთმა ქორწინებამ არ გაამართლა რატომ შემეკითხა რა მე უფრო მარტივი რა შენ არა შენ დამიბრუნო მეკითხვა შენ ოთხჯერ იყავი გათხოვილი და ვერ გავიდა რატომ რთულია რა თქმა უნდა ია კარგი მაშინ ოთხჯერ მომიყავი შენ გაამართლა გათხოვილი არა რატომ იმიტომ რომ მე და შენ ვართ ძალიან ვაშკაცური ქალები რომლებიც ალბათ გვერდზე მამაკაც ვერ ავიდანთ არა როგორ არის ცით მე და შენ ვართ ის ქალები რომ ის ძალიან ცირე რიცხვში ყოფი ქალები რომელთაც შეუძლიათ მისცენ თავის თავს უფლება იცხოვრონ მამაკაცის გარეშე და რატომ თავარი ადაპტაცია ჩვენ ადაპტირებული ვართ без посредника. კი ბატონო, მაგრამ ეს მარტო მე და შენ არა ვართ დღეს ეს ტენდენცია ძალიან ძალიან იზრდება საქართველოსიც, ევროპაშიც, რუსეთში ყველგან იზრდება. ქალები არიან მარტო სულები, მარტონი არიან და არ უნდათ ეს კაცები და მეორე ნახევრები არ უნდათ. ამის მიზეზიც არსებობს. რა? ქალები სულ უფრო ხდებიან ემანსიპირებული. კი ბატონო. სულ უფრო ხდებიან, უფრო ხდებიან იმას, რომ იყო მარტო დედა და იყო მარტო, ვთქვათ, კუხნაში, როგორც იყვიან ქალი კუხნაში, ეს არ ბევრს არაფერს არ მოგცემს ცხოვრებაში, რომ შე თვითონ უნდა მიაღწიო რაღაცას. როდესაც ქალები უკვე დაკავებული არიან საკუთარი ბიზნესით და დამოუკიდებლობა შეუძლიათ არსებობა, ეს განაპირობებს იმას, რომ ბევრ დათმობაზე ეს ქალები არ მიდიან. თუმცა შენ ყავს ერთი ქალიშვილი და მაინტერესებს როგორი დედა იყავი. თვითონ რო კითხო, მაინც და მაინც კარგი არა. თვითონ რო კითხო, ჩემს ისე, იმიტომ რომ ნუ ასე ამბობს დოლინაშვილიც გამიგია, ყველა უკმაყოფილოა დედებით, რომლებიც არიან დაკავებული თავის საქმით და მთლიანად 100%-იანად არ არიან დაკავებული თავის შვილებით. მე მაინც ვთვლი რომ რაღაცა ჩემი შვილისთვის გავაკეთე. რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაცა დავაკელი, მაგრამ რაღაცა მაინც პლუსი ქონდა. ყველა მეტალს თავის უკანა ხარი აქვს, რა თქმა უნდა. მაგრამ ძალიან კარგი ურთიერთობა გაქვს დედაშვილს, შენ ჩადიღარ ხშირად კანადაში, ყავს შვილიშვილები და მაინც მე ვიცი, რომ თქვენ დღეს ყავთ მეორე ნახევარი. ვინ არის ის? მე ბავშვობაში ვიძინებდი და ესე წარმოვიდგენდი ჩემს მომავალ ცხოვრებას. როგორ? მე მაცვია თეთრი ხალათი, მე მყავს ჩემი მანქანა და მე მივდივარ ვიღაცაზე, მირეკავენ რო ცუდად არის, მე მივდივარ და ვეხმარები. მე თვითონ შევდგები ორი ნახევრისგან. ერთი ნახევარი თქან ხადავ თუ ზარმაცავს, მეორე ვნება ადექი ხა ჩაიცვიცადი და საქმე გააკეთე. ჩემ თავს მე თვითონ უკეთებ, საჩუქრებს, მე თვითონ მიმყავს ამოგზაუროთ და არასდროს ეს ორი მეორე ნახევარი ერთმანეთ ჩემში რომელიც არის არ ღალატო. მაგრამ როგორც დედოფალი ელიზაბეთი ამბობდა, რომ მე ვარო დაქორწინებული ინგლისეო, შე ხარ დაქორწინებული ქირურგიაზე. მაგაში ესაკი. იმიტომ რომ არის ეგეთი გამოთქმა, ჟენშინა ქირურგ ვიходит замуж один раз, за ქირურგი. За ქირურგიო. კი ბატონო. კარგი. ნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა და იმედი მაქვს რომ მოიგებ. ჩვენ არ ვსაუბრობთ ჩვენს მეორე მეუღლეზე, მაგრამ კითხვა სწორედ მასთან დაკავშირებით შევარჩიეთ. მაშასე ჟურნალ რეიტინგში გამოქვეყნდა შენი ინტერვიუ. სადაც ამბობ, დღესდღეობით მხოლოდ სამი რამ მეზიზღება. ბესო კალანდაძე და კიდე რა დაასახელე ორი ბესოსთან ერთად. ეს სტატია მახსოვს, გეტყვი სწორ პასუხს, მაგრამ მინდა გითხრა, რომ უკვე აღარ მეზიზღება, აღარც მეზიზღება და დაუსვი წერტილი ბესო კალანდაძის, ეს ერთი. მიხარია. და მეზიზღება ალკოგოლი არ მიყვარს და ხალხა. ნახოთ სწორი პასუხი.
2011 წელს ჟურნალ რეიტინგში ციცინა შურღაიას ინტერვიუ დაიბეჭდა, სადაც ის ამბობს, რომ ამ ქვეყნად სამირამ ეზიზღება: ალკოჰოლური სასმელი, ჰალვა და ბესო კალანდაძე. Ციცინო ძვირფასო აბსოლუტურად სწორი პასუხია და შენ მოიგე 300 ლარი და ჯამში გაქვს 600 ლარი. Მოდი ავირჩიოთ შემდეგი თემა, ციცინო. Უცნაური წინადადება. Ციცინო, შენ ერთხელ ჩემთა საუბარში ნათქვა, მეგობრო, არაერთხელ გქონია რაღაცა უცნაური შემოთავაზებები. Მაგალითად, ყავდა თაყვანის ცემელი ერთი, რომელმაც რაღაცა უცნაური რამ შემოგდა, შეთვის უცნაური შემოგდავაზა. ვიღაცა ცდილობდა, რომ ვიღაცის გაერიგებინე ვიღაცა მამაკაცისთვის, იქ კი რაღა მოგიტაცეს, არ ვიცი, მოგვიყევი ამ უცნაურობების შესახებ. მომიტაცეს, ზე არ იყო. Აი, მე მოვიფიქრე. ასიქე მოგიტაცო. უცნაური წინადადებები. მაგალითად, პლატონური სიყვარულის ტანჯავდა ერთ მამაკაც ჩენს მიმართ. ის მოყვე? ხო. ბავშვი იყო? ბავშვი? Ну, чем-то შედარებით, ბავშვი იყო, მე ვიყავი 37 წლის და ის იყო 27-ის. Уй! Ახალი დაცული მქონდა დისერტაცია და ეს იყო ძალიან ცნობილი პიროვნების ძმა, მამრალ კადაფის ძმა, პრეზიდენტის, ლივიის პრეზიდენტის. Და ნუ რასაც ქვია ეხა, მე მგონი არავისი არ ყარები ვარ, მე როგორც ამ 27 წლის ბიჭს დიდგა და ვერ სუნთქავდა ადამ. სადაც ვიყავი, ყველგან ეგ იყო. ოპერაციას ვაკეთებ უკან დგას და მესმის სუნთქავს ვერ არის კარგად. დილას მოვდივარ სამსახურში, მხდება ყვავილები, ან მხდება რაღაცა ტექნიკა, ფრანგული სუნამო. ეუბნებიან ამას ყველა, ნუ ვაკეთებ ამას ამ. ქმარი ყავსო. როგორი? უი, ქმარი ყავდა იმ პერიოდში. ხო, აბა 27 წლის სასახლე. ხო, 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 პირველი ქმარი. Ხო, ქმარი ყავსო და ნუ ქმარიო მე რა მოხდაო? დიდი ამბავი ხა ქმარი თუ ყავს, მე მიყვარსო. ეუბნები, ნუ აკეთებ ამას რა. მე მეუბნები და ჩვენთანო ქალი ღირსო ყველაზე მაგარი ქალი 20000 დოლარი და მე შენ გადაგიხდი 100000 დოლარს და გამომყევი. ეგი მე ერთი ყველა დაცინოდა, ნუ ჩემთვისაც სასაცილო იყო ეგ. ყველა რო დაცინის, ეკითხებიან, ეხა შენ თქვათ ლატიფ გამოყვა ეს ცოლად, შენ რა სიზამ? Kide sheirtav svatsols imdrobat khom bigebi. Abara? Ara, idzakhis ara, rogor gekadrebat marto eg ikneba. Marto eg ikneba. Me kha ra tsesi iqo, kha shen 100000 dollaris ze gaiqidebodi, katso, sirtsqvili iqo. Ra tkomda ara, mara es 100000 itsi ram khala puli iqo, mashin zalyan didi. Igive rats milioni dges? Nu, ori binis qidva khalakis tsentshi sheili. Moskovshi? Ki. Au! 5 milioni qopila mashin. Kargi. Მოდი ვნახოთ ამ თემის 300 ლარიანი კითხვა. ცხოვრებაში პირველად დათანხმდი და გამოხედი პოდიუმზე. ეს იყო პროექტი წარმატებული ქალი პოდიუმზე, რომელიც თბილისში გაიმართა. თუ გახსოვს ციცინო, რომელ წელს ჩატარდა ეს ღონისძიება? ან 2010-ში, ან 2012-ში? 10 თუ 12? 2010. 2010 წელს. მოდი ვნახოთ სწორი პასუხი. ლიგა ყაზბეგის პროექტში წარმატებული ქალები პოდიუმზე, ციცინა შურღაიამ მონაწილეობა მოდელის ამპლუაში მიიღო. ჩვენება 2010 წელს გაიმართა. აბსოლუტურად სწორი პასუხია და შენ მოიგე 300 ლარი, ოჯახ ციცინო, და რამდენი გვაქვს ჯამში ფული ახლა ჩვენ? არ დამიწყე. 900 ლარი. ვაუ. აბა რა? კარგი, ძალიან კარგად მივდივართ. აირჩიე შემდეგი თემა, მაგრამ რა არჩევა უნდა, სილამაზით რომ მაინც დააჭი. ცეცინო, მე ხა როგორ შეიძლება შენ გაგიშვა გადაცემიდან, თუ შენ ჩვენ ქალბატონებს არ დაგვაკვალიანებ და არ გვეტყვი, რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გამოვიყურებოდათ მუდამ ახალგაზრდულად და რომ პლასტიკური ქირურგის კარებზე რა შეიძლება გვიარ მივაკაკუნოთ. ასე ამბობენ, რომ ქალი ბერდებაო ხელებიდან და კისრიდან. ამიტომ პირველი მე ვიქნები შენი ესეთი კონსულტაციის, საკონსულტაციო პაციენტი და მითხრა რა მდგომარეობაშია ჩემი ხელები და ჩემი კისერი და როდის დამჭირდება და რა. ია. მინდა გითხრა, რომ შენი სილამაზე არის თანდაყოლილი და ყველა ქალს ესე არ აქვს. უფრო პრობლემები არ. მე მაგალითად მთელ ცხოვრება სწავლობ, როგორ ვიყო ლამაზი და როგორ იყო ლამაზი ჩემი პაციენტები. მოდი ექსპრომტა, თუ შეიძლება 10 რჩევა ქალბატონებისთვის. პირველი აუცილებლად უნდა იყოთ ჯამრთელი. ლამაზი რო იყო,
arăjamrteli adamianie, dar mersunero vericneva lamazi. Avat copoba este ok, ar nici n-am silamaz. Qualas guinero jamtele biuot, magram imisus ro jamtele biuot, rauna gavaket, rauna sheva motzvot. Irveli ro jamtele biuot, unda kodes motzestregevoli niftiereba ta tsvla. Anu, endokrinuli sistema. Es meore, meore endokrinuli sistema. Niftiereba ta tslashi ra shedis. Qvela niftiereba rats aris, kho rats titkuns mendelevis sistemis qvela niftiereba. Rogor sheva motzvos, haidan mitsi ro niftiereba ta tsvla tsesrekshi maqs. Unda sheamazva ram mdgomarobash. Qvelaperi fosisqis formula unda itsodet, rogori gak shakris mdgomareoba unda itsodet. Qvelchis da ar unda gamogeparot ragatsa gadakhrobi ro niftiereba ta tsvla sori mashini ikneba tu qvela niftiereba im raodenobit gvaqs ra raodenobit. Anu sisqlis saerto analizi khshirat viketot ekstveshi ertkhel. Kho autsilebat kidev onkomargeorebze kalebma avtsobot na sheimotsvon. Ratko da chven rchebebs vazlev chota chveni khnis. Silamazis pirul formula și ședința de ședință. Da, cu tot pe slam de bune bai, stați garantia să ați lăsat de mesro. Silamazia, da, silamazia e ca halca zrdobașie. Anusesc că se analizează bicheto. Se sare pirul e ambav. Meore? Meore ambav. Au ceva tunda, că tot rogori au din obicei ca hormonebi. Hormonaluri poni, ceni, nebismieri. Când am să ceni, tu ești calebist, tu ești aristalians, ești zona mamografie, absolut unde avi cătot, da unde avi cătot. Care? Es silamazis pirul formula și ședis geamtelobași. Geamtelobași. Meore formula rare. Meore, au ceva, dar unde au șat zona. Ia, rogorski zona, da, avem ceva, imitom rom, tu gagu ești aici să rove gardaveți. Mem, tu, ghidhaus, ormaz da hudis le zasa, că smere, calma, e cu și sat, smere, aruna ce am o să ajungă. Argagul este zona, șemdec. Arunda ta ușuat, ișcestam e birom, însă sușeben kalevi ormuzdaiec li smere. Da. Esaris, eseheba, ceațmulobasat, manerepsat, ceațmulobasat. Ormuzdaiec li se asakșie, castul manerepsat sau leha, meru manerepi masa, luca e caidros. Arunda și eucirat mocul. Mă bate, manerep, da, vei galimnați amoțul. Pirveli, esharat, alganaris, agniștului, arunda va tarot mocul, tme biuke. Ormuzdaiec li smere, turme. Arăries. Ho, aruhtebat kalebs mogletmebi. Mogletmebi, meori. Arunde vatarot, tsudi tonis tasasvesit rogorze pantera, sprintebi. Ho, gaxsot Silvestro Stallone-s dedamraebi gaiketa me pantera bar da ragas depresiebis fonze. Arunde gadavaçarbot igive ar aris sori vtkvat ro me ukve beberi var, me ukve ar momixteba vtkvat mokle qaba da magali kusliani pekhsatsmelebi es. Sorry, arari. Ai, ha, magal kuslian pekhsatsmelebze, me piradat vegar damdiba. Magal qalebs, vera. Saxes rogor mivkhedot, chemo sikharulo, ro ar mogmartot shen male. Raviketot am saxeze, raviketot. Ai mtavari damavis da ra, unda gaurbodet qualanair stresi, mitro stresi itsves intoksikatsias da stresuri intoksikatsia apuchebs saxis kans, garda imis saxis kans apuchebs mze, sigaretis moceva, alkogoli, udziloba da udziloba. Arastori. Da, gauz clovaneba. Gauz clovaneba, da, arastori cueva. Ola persoana, e te brat ce am otoalem dzina. Nerob sara perzi arușle, cigareți veți evi ot hrez dreși, alcoholi mezi zreba. Alsa tsua, sajt od vinski, magazine, odrina, patara, nerob smișlis, e greve. Dar mi tu ești de ghiara macu. Rugura ramac. Și de ghisa. Și de ghisa, ghisa, mare, șerra nera ta. Și romzat, asta e stresul, i-am zahulit. Tu și ei s-am zahulit și ei caipi. Ai, tavari am silamaz pormulaši, giqvarde tkveni tavi, qvelaze metat. Nu, tavidan una pirveli noqopiliqo, giqvarde sheni tavi da qvela danarcheni. Qvela danarcheni ese da es gamogcha pirveli. Khoda me zame miqvats chemi, genatsveli, genatsveli. Kai, aminda pomade, mi chemi gogo, chemi gogo. Tsitsino. Zalyan bevri lamazi kha adamiani, khali tu mamakatsi tsnobilebi. Siberiski zalyan makhinjdebia. Zustorit ro plasticuri kirurgis tskalobit tu meshveobit tu braleulobit ar vitsi modi ai nakhot ai shekhede uqure donatela versaches nu es ari koshmari es kali gavs ukve es kali tskhov afrikuli vudus nighabi ai kide vertikal batoni eta deformiruše staras qualaze tsudi sakhis siberi ari randomime sakhis fotos ai satsqanli kide vot sheitsira ertertma plastikurma patara kosmetologiu kortni laviager. Ეს არ უნდა დაგვემართოს ჩვენ ციცინო. Არა, თავარია ზომა. სამწუხაროდ ამ პლასტიკურ ქირურგიაში პირველი წარმატებული ოპერაცია ქსვამს სკალპელზე, ანუ პირველი ნემსინარკო მარკომანიაზე დაქსვამს და ეს კიდე ქსვამს სკალპელზე და გინდა სულ გაიუმჯობესო და ახლა ხარ მიყავ ჩვენ იაპონიაში
სადაც ერთმა ქირურგმა გენიალურად ჩამოაყალიბა მაიკ ჯექსონის მთელი ისტორია. Და რატო მოუვიდა იმას, ეს რომ მთლიანად დაკარგა ცხვირი. Იმიტომ რომ ეს ადამიანი იყო ძალიან ძიმე თვითონ. Თვითონ აიძულებდა ქირურგს, ქირურგი ეუბნება, არ გინდა მეტი, გაჩერდით. Მესამე ოპერაციის შემდეგ გენიალური ცხვირი ჰქონდა. Არ გაჩერდა. Არავითარ შემთხვევაში თვითონ რომ მოკვდა, რატო მოკვდა? Ეს პროპოფოლ, ეს საკმარისია. ძილისა. Არა, არა, კიდე დამიმატეთ, კიდე. ეს არის აი ამათი თვითონ აიძულებდა. Რა ქვია მაგ დავადებას? Дисморфофобия. Да შენ როდესაც ხვდები ესეთ პაციენტს, შენ უკეთებ ასეთ პაციენტს ოპერაციას. Რა შეიძლება უნდა მათ ნიშანიც აქვს, ისინი მოდიან და მოაქვს ჟურნალს გაჩვენებენ ან თავის სურათებს ბავშვობის, ეს პირველი ნიშანია дисморфофобиის. Და რა არიან პაციენტები, რომელიც გასწავლიან, ესე გამიკეთე, ესე გამიკეთე, ესე გამიკეთე, ესე გამიკეთე. Вообще პირველი პატაშკა გაკეთდა მსოფლიოს ისტორიაში. ჰოლენდერმა გააკეთა, რომელთანაც მივიდა მსახიობი ქალი და უთხრა, აი მოდიო ამომიჭერიო კანიო, სადაც მაქსო ზედმეტი კანი ამომიჭერიო თმის გაყოლებაზე. ანუ თვითონ აუხსდა რა უნდა. Ა ეგ ქალი იყო, ამ ქალს მადლობა უნდა უთხრა. ხო, მაგრამ შეიძლება როდესაც პაციენტი მოდის და გეუბნება, რომ ცია თვალსხელი არ ახო და აი ეს არ გამიჭიმო და ეს დამიტოვე და ესეთ პაციენტს ღებულობ მაინც? Дисморфофобиით, რა თქმა უნდა, ჯერ უნდა იმკურნალოს ფსიქოთერაპევტთან. ო, ვინ მიდის ფსიქოთერაპევტი და ვისა აქ დღეს საქართველოში? ან მაგის ფუფუნება, ან მაგის კულტურა, რას ლაპარაკობ? ესეთი ფუფუნებაა, ციცინო, ფსიქოთერაპევტოს. Ну, იქ რა ეს რას გოლივუდში ეს ფენომენი და ეს რას შენ კითხვა დასვი, ეხა ყოველთვის ისმება იმ კონგრესებზე, რომელსაც მე მივდივარ, რატო მოხდა ისე, რომ ვთქვათ სილვესტრ სტალონის დედა და ბევრი ძალიან დამახინჯებული, ერთი კიდე თავის იკეთებდა რას, უბრალოდ ადგებოდა და იკეთებდა რაც მოხდებოდა, ხელში იდიდებდა ამით, რაც შეიძლება მო რაღაცა მაზი, ვთქვათ, აიღო, მოიღო შპრიცი, გაიკეთა და მთელი თავი დაიმახინჯა, იმიტომ რომ რაღაცა დეპრესიები ჰქონდა. Какой мазохизмის მომენტია, რომ მაზოხიზმის მომენტია. Შენ თავს იმახინჯებ. Კარგი. მოდი ნახოთ ამ თემის სამასლარიანი კითხვა, ციცინო. 2008 წელს შენ გახდი პირველი საერთაშორისო პრემიის გრაციის ლაურეატი ნომინაციაში სახეს პლასტიკის საუკეთესო პლასტიკური ქირურგი. თქვენთან ერთად, შენთან ერთად, უფრო სწორედ, კიდევ ერთი ქართველი ქირურგი ოთარ გოგიბერიძე გახდა პრემიის ლაურეატი. Გახსოვს თუ არა რა ნომინაციაში გამარჯვა მან? ოთარ გოგიბერიძემ. მახსოვს, ძალიან კარგად მახსოვს, ეს რა შეიძლება არ მახსოვდეს. Მე ვიყავი რუსეთის საუკეთესო პლასტიკური ქირურგი პოპლასტიკელიცა სახის და გოგიბერიძე იყო ქალაქ მოსკოვის და ქალაქ ლენინგრადის საუკეთესო ორი დედაქალაქის საუკეთესო ქირურგი, ეს კარგად მახსოვს. კარგი, მოდი ვნახოთ სწორი პასუხი. ოთარ გოგიბერიძის სახელი საქართველოში ნაკლებად არის ცნობილი, თუმცა მის ოჯახს მთელი რუსეთი იცნობს. გოგიბერიძე რუსეთში ერთ-ერთ წარმატებულ პლასტიკურ ქირურგად ითვლება. 2008 წელს ის გახდა პრემია გრაციის ლაურეატი ნომინაციაში ორი დედაქალაქის საუკეთესო პლასტიკური ქირურგი. Абсолютно სწორი პასუხია და შენ მოიგე 300 ლარი. დიახ, მან გამარჯვა ნომინაციაში ორი დედაქალაქის საუკეთესო პლასტიკური ქირურგი. Და შენ გაქვს ჯამში უკვე 1200 ლარი, ციცინო. გილოცა. ახლა კი ჩვენს ეთერში რეკლამის დრო დადგა. ჩვენ სულ მალე დაბრუნდები და ნახავ. დაგვიხსენ თუ არა ჩვენი სტუმარი ყველაზე გასაიდუმლოებული ოპერაციის დეტალებს, რომელიც აქვს. Ძალიან საშიში პროფესია გაქვს. Მე დამირეკეს, 15 წუთში უნდა იყოთ ეზოშიო. Ну, იყო ერთი რუსი პოლიტიკოსი. Сахезе იცანი, ხო? რა თქმა უნდა. წამოვიდა არტერიულ სისტემა, ფლიანა დასრული ვიყავი ეს მახსოვს. ფარული კონვერტი კვლავ ეთერშია და ჩვენ სტუმარს გვყავს. ალბატონი ციცინო შურღაია. ციცინო, ძალიან გულახდელი იყავი და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ ამისთვის. საინტერესო იყო შენთან საუბარი, მაგრამ დადგა რომ გავხსნათ თუ არ გავხსნათ ფარული კონვერტი, აი ეს დრო დადგა ზუსტად. ამ კონვერტში წერია ამბავი, რომელიც რუსეთში რამოდენიმე წლის წინ შეკითხვა. ლაპარაკია ოპერაციაზე, რომელიც შენ ერთ-ერთ ცნობილ პოლიტიკოს საიდუმლოდ გაუკეთე. ეს გახლდათ რუსი პოლიტიკოსი და ქართული საზოგადოებაც ამ პოლიტიკოს ძალიან კარგად იცნობს.
გახსენი, წაიკითხე და გვითხარი. Სწორად წერია თუ არა მისი სახელი და გვარი და მზად ხარ თუ არა ამ ადამიანის სახელი და გვარი აგვიმხილავ. Სახელი და გვარი სწორად წერია? Არაბერე. Ჩვენ რაღაც რაღაცები გავარკვიეთ, რაღაც რაღაცები მოვიძიეთ და გავიგეთ ეს ამბავი. А თქმა უნდა, თუ შენ არაპირებ, რომ არაფერი მოგვიყვე ამ ამბავის შესახებ, დაწვი კონვერტი. Ჩვენ ამბავი შეიძლება მოვიყვე, მაგრამ სახელი და გვარი ამას მე ვერანაირად ვერ ვიტყვი, ვიდრე რომ სწორად თქვი, იყო რუსი პოლიტიკოსი, რომელსაც რა ოპერაცია გაუგეთ. Ну, იყო ერთი რუსი პოლიტიკოსი, მე დამირეკეს, მახსოვს ძალიან კარგად, რომ მასაჟს მიკეთებდა მასაჟისტი და საბძანდებით ოვნები სახლში. 15 წუთი უნდა იყოთ ეზოშიო. კი ბატონო, მეთქი ვეუბნები, არც ამობენ ვინა ვართ, რა ვართ. მასაჟის ვაძლევ ფუსტადი ვეუბნები, გარდა უმთავრებია ჯერ, მაგრამ აი ჩავდივარ. ვიყავართ ერთ-ერთ კლინიკაში, სადაც ეს პაციენტი წევს და მე ვგებულობ, რომ ნუ დანით მიაყენეს ჭრილობა ყურში, გადაუჭრეს სახის ნერვი. ვეუბნები, რომ ხვალდილას, რაც უფრო ჩქარა გავაკეთებს, ის უფრო აღდგება ეს ნერვი. Კარგი ოროდისობებიან ხვალო. ხვალ მეთქი შემიძლია გაკეთება, კი. ხვალ იქნება პაციენტი მაგიდაზე, ნუ ეთქვა ძალიან გავლენიანი პაციენტი იყო. სახეზე იცანი, ხო? ხო, რა თქმა უნდა. ეგრევე. რა თქმა უნდა. და მე მოხდა ეგეთი ისტორია, მე რა მოუვიდა საერთოდ. ვიღაცა ორი ის ცხოვრდა ქალაქ გარეთ, ჩამობნელებული იყო, ესეც ჩამობნელებული იყო და აღებს гаражის კარს რომ შეიყვანოს მანქანა, საკმაოდ ესეთი ელიტარული მანქანა ყავდა. ვიღაცა ორი ბიჭი რომ სულელი იყო ალბათ არ იცნობდა ამ ადამიანს, ჩაძვრენ მანქანაში მანამ სანამ. დაცვა არ ყავდა ასე თუ გავლენიან პოლიტიკა. Ну რაღაცა მომენტი იყო რომ არ ყავდა დაცვა ალბათ. მეც გამიკვირდა, მაგრამ ესენი ჩაძვრებიან ამ. უკვე მივიდა სახში, რა ვიცი, არ ელოდებოდა თუ რაღაც იყო ესეთი. და ეუნებიან აქეთ წადი, ну იარაღით, იარაღით. მერე გებიან და აყენებენ ჭრილობას გარეთა ყურის მიდამოში და აქ არის მუზაჩელისნა არტერია, ახლა გეტყვი. ხმის უკან არტერია, საიდანაც სისხლი ფანტანივით წამოვიდა, მათი ფიქრეს რომ ეს აუცილებლად მოხდება და ჩააგდეს ესეთ რაღაც ორმოში და წავიდნენ, წაიყვანეს ეს მანქანა თვითონ. კაცი, რუსი პოლიტიკოსი იყო თუ ვინმე კანონიერი ქურდი იყო, ხა კარგად გადაწყვეტა. რაც მოყევი რუს გავლენიან პოლიტიკოს ასეთი რამე, მე მგონი რომ ეს მოგატყუა შენ და საყვარელმა დაჭრა და არა ორმა კაცმა. ასე ვფიქრობ მე. შენ ასე ფიქრობ? კი, იმიტომ რომ ბოლომდე მოუსმენელი. აბა, მე ვაკეთებ ოპერაციას, ოპერაცია იყო ძალიან რთული, მაშინ როდესაც ეს სისხლი კი გაჩერდა, მაგრამ წარმოიქმნა ეს სისხლის თრომბი, ეს თრომბი რომ მოვაშორე, ის წამოვიდა არტერიული სისტემა, მთლიანად დასრული ვიყავი ეს მახსოვს. და ბოლოს როგორც იქნა ოპერაცია კარგად დამთავრდა და გადის ერთი თვე და ეს კაცი მოდის ჩემთან, აუცილებლად უნდა მოვიდეს ერთვის მერე, უნდა შევხედო კონტროლს და ეგეთავე როგორ ბრძანდებით. მეუბნება მადლობ, ძალიან კარგად. კარგად, იმიტომ რომ ნერვი აგდა, არა მარტო მაგითო არაო, მე უფრო მომწეს ორივე ეს ბიჭი ჩემი ხელით მომეკლავ. ვაიმე, გეხვეწები, დროზე დაცვი, ეს კონვერტი არ გამაგიჟო, ეხლა ეს მიმას ხეში არ ჩაუვარდეს ეს კონვერტი, დროზე დაცვი. არ MCS-ით არ გადაგვიარო, კაცო. ასე რომ მანამ სანამ ეგეთ რაღაცებს ჭადიან, ხო, ჯობია გაიგო ვის უკეთებ რას, ხო? ძალიან საშიში პროფესია გაქვს. ალბათ გიწევს ისეთ ადამიანებთან შეხება, რომელთა სახეებიც ოპერაციის მერე ეგრევე უნდა დაივიწყო, მათი სახელი და გვარებიც უნდა დაივიწყო. თუ რაღაც ესეთები მოხდება, რა თქმა უნდა. არა, მაგასაც არავის არ უთქვია, რომ ნემცოვის ძმას გაუკეთე მე ოპერაციას, რომ ეს დამალე. არ უთქვამთ ეგეთი რაღაც. ნემცოვის ძმას გაუკეთე. კი, წამიყვანეს მახსოვს ეს არც არ დამავიწყო, წავიყვანეს ნოვგოროდში ისეთი ნომერი მომცეს და დაჟე ტელევიზიამაც გადაიღო. რა ჭირდა ნემცოვის ძმას? იმას ბოცლი, ასე ბოცლით გადაუარეს, ბოცლის ნატეხით რესტორანში. თიცინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით. ჩემი სტუმარი და შენ მოიგი 1200 ლარი. დიდი მადლობა, მაგრამ მე მინდა დია რაღაც პატარა პრინციპი მაქვს ცხოვრება, შეიძლება გითხრა? კი. არასდროს არაფერი არ მომიგია და არ მინდა მოგებული თანხა რომ წაიღო. კი, იმიტომ რომ მე ყოველდღე უყურებ ძალიან ძიმე ავადმყოფებს ჩვენთან და
Artis minda, artis mogeba minda da artis minda rotkat an neirofibromatozi da nici sa intereso ragatsa zaliam tine da avatebam konde. Amitom es radgan es principi mak ide mak principi ro arso ekologiur pacientev sar vartvem. Taje qavil sa chocolat sar asakhshi ar mivitat qol shevtkhvashi. Amitom me minda es tankha gadavoritskhot ana mamulashvils tvens kolegas romelis aris davadebuli. Martloba tsitsi. Midi harda ehmarebi adamias tundats, ai chveni eteri sashvalebi. Zalyan didi madloba amistvis. Chveni gadatsema dasrulda. Dges konverti ratkma unda ar gaixsna, imets vitoeb rom shemdegi stumari gatsilebit upro gabeduli aghmochteba da gaxsnis konverts. Momavo shekhvedat.